ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა კამპანია ოპოზიციაზე თავდასხმით დაიწყო. პარტია, რომელმაც მაჟორიტარების ახალი კანდიდატები ახალი სახეების გარეშე და ოდიოზური ფიგურებით წარადგინა, ოპოზიციური სპექტრით არის შეძრული. ირაკლი ყობახიძემ ნულოვანი რეიტინგის კინტო უწოდა ალეკოელისაშვილს. ელენე ხოშტარია კი დამარცხებულად წინასწარ გამოაცხადა. ყობახიძის განცხადებებს პოლიტიკურ ისტერიას უწოდებენ მისი კრიტიკის ადრესატები. ოპოზიცია აცხადებს, რომ ქართული ოცნება გარდაუვალი წაგების ნიშნებს ხედავს. აღიარება უჭირს და ბიძინა ივანიშვილის წინაშე აგრესიით თავმოწონების რეჟიმშია. შემძრამ სურათმა, რომელიც არის ქართულ ოპოზიციურ სპექტში, წარმოუდგენელი სახელები და გვარები. კონკურენტებზე სიტყვიერი თავდასხმა მხოლოდ ამ ზოგადი განცხადებით არ დასრულებულა. ირაკლი ყობახიძემ ოპოზიციის თითქმის ყველა კანდიდატი ინდივიდუალურად დაახასიათა. ნიკა მელიას კრიმინალი უწოდა, გიორგი ვაშაძე სინდისი დაუწუნა, ელენე ხოშტარიას კი რეიტინგი. არც ყოფილი თანაგუნდელები გამორჩენია, მაგალითად დავით უსუფაშვილი, რომელმაც კენჭი შესაძლოა საბურთალოს ოლქში იყაროს. ყოფილმა სპიკერმა საკუთარი წინამორბედი მესამე ლიგის პოლიტიკოსებში დაასახელა, განსაკუთრებული ცინიზმით ალეკო ელისაშვილის მიმართ გამოირჩეოდა. მაგალითად თუ შევადარებთ პირობითად ვაკეში ნოდარ დურძელაძეს და ელენე ხოშტარიას, უპირატესობა მისი არის დაახლოებით სამაგიარ 2.5-ჯერ მეტი. დანში მაგალითად აქეთ დგას მელია, სამარცხვინო კრიმინალი, რომლის კრიმინალი არის აღიარებული სასამართლოს მიერ და ყველამზე პირად იცოდა ისედაც, ხო, მის მიერ ჩადენილი დანაშაული ქართოსთან მიმართებით. აქეთ არის ალეკო ელისაშვილი სიცარიელი, აბსოლუტური ნული. არ შეიძლება ადამიანი რაღაც დებდე თავს არაჩოღლობაზე და იქცეოდე როგორც კინტო. იგივე ახება დავით უსუფაშვილსაც, ჯერ ის იყო ერთგვარი, არ ვიცი, სპორტული ტერმინი რომ გამოვიყენოთ, პოლიტიკაში მესამე ლიგაში თამაშობდა, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა მესამე ლიგიდან ამოიყვანა გიორგი ვაშაძე, რომელიც არის, არ ვიცი, თუ ვინმე შეიძლება უსინდისობის ნაწილში რეპუტაციულად შევადარო, აი ბოკერია და ვაშაძე შეიძლება ერთად დავაყენოთ. ვის რა გაუკეთებია და როდის? ამის გასარჩევად ალეკო ელისაშვილი ყობახიძეს საჯარო დებატებში იწვევს. ყოფილ სპიკერს ოპოზიციის წარმომადგენლებმა დღეს წარსული რამდენჯერმე შეახსენეს, განსაკუთრებით 20 ივნისის მოვლენები, როცა საკუთარი სავარძელი სერგეი გავრილოვს დაუთმო. მის უკან დგას იუსტიციის სახლი, მის უკან დგას გავრილოვი. ამით ყველაფერი ნათქვამია საზოგადოებამ გადაწყვიტოს, ვინ ყოვანია და ვინ მართალი, ვინც მართლა უყვარს ქვეყანა და უნდა საქმის კეთება, ვის უბრალოდ უნდა თანამდებობა იმისთვის, რომ ბევრი ფული აკეთოს. შორიდან რო რაღაცა მუშტებს იქნევს და ჰაერს რო ეჭუბება და ჰაერსთან რო არის მაგარი, სადმე დამიჯდეს ვიდებატოთ ერთი და მითხრას პირდაპირ თავის საქმელია რა მაგარი ბიჭია. ოპოზიცია ეჭვობს, რომ ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის გაღიზიანება რეიტინგებმა გამოიწვია. ედისონ რისერჩის კვლევამ აჩვენა, რომ ოპოზიციის კანდიდატები თითქმის ყველა ოლქში ლიდერობენ. მათ შორის არის ელენე ხოშტარია, რომელსაც მხარს გამოკითხულთა 56% უჭერს. ოპოზიციისთვის ირაკლი ყობახიძის აგრესიული განცხადებები იმის მანიშნებელია, რომ ივანიშვილის გუნდი აგრესიული წინა საარჩევნო კამპანიისთვის ემზადება. ყობახიძე და მთელი ეს კლოუნების ბანდა ივანიშვილის შეძრწუნებული იქნება არჩევნების დღეს შედეგებით. და აი ეგ უნდა გადაიტანონ. ამ შეძრწუნებას როგორმე გადაიტანენ ოპოზიციის შეფასების? მე ვურჩევდი, მათ შორის ყობახიძეს და ვოლსკებს და ყველა მთელ ასე ვთქვათ ნომენკლატურას, პატრონყმული ურთიერთობის ივანიშვილის, რომ იფიქრონ იმაზე, როგორ იცხოვრებენ არჩევნების შემდეგ საქართველოს მოქალაქეების გვერდით. ამ წინა საარჩევნო კამპანიაში სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილიც აქტიურად ჩაერთვება. ეს კანდიდატების წარდგენაზეც გამოიკვეთა. პანდემიის შემდეგ ოლიგარქის საზოგადოების წინაშე პირველად გამოჩნდა საარჩევნო კამპანია, ისევ ოპოზიციაზე თავდასხმით დაიწყო.